მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ჩვენ ვაგრძელებთ თოჯინის ფეხების ქსოვას. მოვხსოვეთ უკვე მეორე ანალოგიური ფეხი 25 რიგის ჩათვლით. ეხლა შეგვიძლია გადავჭრათ კანის ფერი, რადგან ჯერჯერობით ჩვენ ეს ფერი აღარ გვჭირდება. როგორც ისით 25 რიგში შემოვიყვანეთ თეთრი ფერის ძაფი. ძაფის ბოლოები შევკრათ რამდენიმე კვანძით, რათა ჩვენი ძაფები იყოს საიმედოდ ჩამაგრებული. გადავდივართ 26 რიგის ქსოვაზე და 26 რიგში ჩვენ უნდა მოვხსოვოთ 18 თვალი გარშემო. ეს რიგი შეგიძლიათ დამოუკიდებლადაც მოგხსოვოთ. გადავდივართ 27 რიგის ქსოვაზე. ვხსოვთ 1 თვალი, შემდეგ თვალში მეორე თვალი, შემდეგ მესამე, შემდეგ მეოთხე, შემდეგ მეხუთე, ანუ გვაქვს 18 თვალი, ფეხი გადავკეცოთ შუაზე ნაკსოვი და ნახეთ შუამდე მივიდეთ, ანუ მოვხსოვოთ სულ 8 თვალი. დაგვჭირდა 1 თვალი მოსაქსოვი, რომ შუამდე მივიდეთ და ვხსოვთ მერვე თვალი. უნდა მოვხსოვოთ ახლა 3 ჰაეროვანი თვალი. 1, 2, 3. მოვხსოვეთ 3 ჰაეროვანი თვალი. შეგვიძლია ახლა მარკერი მოვხსნათ ამ ფეხზე, იმიტომ რომ უკვე აღარ გვჭირდება და გავაგრძელოთ ქსოვა. ჩვენ უნდა შევაქსოვოთ მეორე ფეხი. ნახეთ, ვიღებთ მეორე ფეხს, სადაც დავამთავრეთ ქსოვა, ნახეთ, ზუსტად იმ თვალში ჩავდივართ. ჩავდივართ იმ თვალში, ამოვიყვანოთ 1 თვალი. და გამოვხსოვოთ ჩვეულებრივი თვალი. და ეს უკვე მოვხსოვეთ 1 თვალი. ვაგრძელებთ მეორე ფეხზე ქსოვას და უნდა მოვხსოვოთ გარშემო 18 თვალი. ეს 1 თვალი უკვე მოგხსოვილი გვაქვს. შემდეგ მეორე თვალი, შემდეგ თვალში მესამე თვალი, შემდეგ თვალში მეოთხე თვალი, შემდეგ თვალში მეხუთე თვალი, შემდეგ მეექვსე თვალი, შემდეგ მეშვიდე, შემდეგ მერვე, ვხსოვთ მჭიდროდ რა თქმა უნდა, შემდეგ მეცხრე, მეათე, მე-11 თვალი, მე-12, მე-13, მე-14, მე-15, მე-16, მე-17 და ბოლოს დაგვჭირდა 1 თვალი, მე-18 თვალი. ანუ ჩვენ მოვხსოვეთ 3 ჰაეროვანი თვალი და შევაქსოვეთ 18 თვალით მეორე ფეხი. მივუახლოვდით 3 ჰაეროვან თვალს, რომლითაც ჩვენ 1 ფეხი მივახსოვეთ მეორე ფეხს. და ამ 3 ჰაეროვანი თვალიდან უნდა ამოვხსოვოთ ჩვენ 3 თვალი. მაგრამ რადგან საკმაოდ დიდი დაშორებაა თვალსა და ჰაეროვან თვალს შორის, ამიტომ ჩვენ დაშორების შუიდან ამოვიყვანოთ 1 თვალი. შემდეგი თვალი ამოვიყვანოთ ჰაეროვანი თვალიდან, ნახეთ, პირველივე თვალში ჩავდივართ პირველივე ჰაეროვან თვალში და ამოვიყვანოთ. 3 თვალი გვაქვს ყაის ნახზე, ჯერ გამოვხსოვოთ 2 თვალი, შემდეგ გამოვხსოვოთ 2 თვალი. ამრიგად ჩვენ 3 თვალიდან ამოვიყვანეთ 1 თვალი და დაშორებაც აღარ გვაქვს დიდი. ვაგრძელებთ ქსოვას და მოვხსოვოთ მეორე ჰაეროვანი თვალიც, ამოვიყვანეთ 1 თვალი და მოსაქსოვი გვაქვს მესამე ჰაეროვანი თვალი და იგივენაირად გავიმეოროთ. ჯერ ამოვიყვანოთ 1 თვალი, შემდეგ ამოვიყვანოთ მეორე თვალი, ნახეთ, აქ ჩავიდეთ და ამოვიყვანოთ მეორე თვალი. 3 თვალი გვაქვს ყაის ნახზე, ჯერ მოვხსოვოთ 2 თვალი და შემდეგ დარჩენილი 2 თვალი. ჩვენ შეგვეძლო, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივად მოგვექსოვა ჰაეროვანი თვალიც გადაგვება, მაგრამ ესე საკმაოდ დიდი დაშორება იქნებოდა. და დეტალს სინთიფონით რომ შევავსებდით,
გამოჩნდებოდა სინთიფონი ნახსოვში. ვაგრძელებთ მეორე ფეხის ქსოვას და უნდა მოვხსოვოთ გარშემო 18 თვალი. ეს მეოთხე თვალი, შემდეგ მეხუთე თვალი, შემდეგ მეექვსე, შემდეგ 7, შემდეგ 8, შემდეგ 9, შემდეგ 10, შემდეგ 11, შემდეგ 12, შემდეგ 13, შემდეგ 14, შემდეგ 15, შემდეგ 16, შემდეგ 17 და მე-18 თვალი. მივედით სამ ჰაეროვან თვალთან და უნდა ამოვხსოვოთ ისევ ამ სამი ჰაეროვანი თვალიდან ჩვეულებრივი თვალი. აკვირდით თქვენ ნახსოვს თუ ისევ დიდი დაშორება იქნება თვალსა და ჰაეროვან თვალს შორის, მაშინ ისე გაიმეორეთ სამი თვალიდან ამოიყვანეთ ერთი თვალი. ჩემთან ეს დაშორება არ არის, ამიტომ მე პირდაპირ გავაგრძელებ ქსოვას. ეს ერთი ჰაეროვანი თვალიდან ამოვიყვანეთ ერთი თვალი, ეს მეორე ჰაეროვანი თვალიდან ამოვიყვანეთ ერთი თვალი და მესამე ჰაეროვანი თვალიდან ამოვიყვანეთ მესამე თვალი. ამრიგად, ჩვენ დავამთავრეთ 27 რიგის ქსოვა და რიგის გარშემო გვაქვს 42 თვალი. ესე გამოიყურება ამ ეტაპზე ჩვენი ნახსოვი, სამი ჰაეროვანი თვალის დახმარებით შევძელით ჩვენ და გადავაბით ფეხები ერთმანეთს. იმისთვის, რომ ჩვენ შევძლოთ რიგების თვლა, აუცილებელია მოვნიშნოთ 27 რიგი. ნახეთ, აი ესე ჩავამაგროთ მარკერი 27 რიგში. ნახეთ. და ეს იმას ნიშნავს, რომ სადაც არის ეს მარკერი, ის რიგი არის 27 და ამრიგად ჩვენ გაგვიმარტივდება რიგების დათვლა. გადავდივართ 22 რიგზე. ჩავამაგროთ მარკერი რიგის დასაწყისში, რადგან ახლა ეს არის ჩვენი რიგის საწყისი და ვხსოვთ 42 თვალს გარშემო. ნახეთ, პირველ ფეხზე ამოვხსოვოთ 18 თვალი, დავიწყოთ 1, შემდეგში 2, შემდეგ თვალში 3, შემდეგ თვალში მე-4 თვალი და შეეცადეთ, რომ მარკერის ქვეშიდან ამოიყვანოთ თვალი. შემდეგ თვალში მე-5 თვალი გავაკეთოთ. შემდეგ თვალში ვხსოვთ მარკერის ქვეშიდან 6, შემდეგ 7, 8, 9, 10, 11, 12, 13, 14, 15, 16, 17, ამოვხსოვოთ მე-18 თვალი. გადავდივართ ახლა სამ ჰაეროვან თვალზე და მოვხსოვოთ 1 თვალი, შემდეგ მეორე თვალი და მესამე თვალი. მოვხსოვეთ ერთ ფეხზე 18 თვალი და ჯაჭვზე 3 თვალი, მეორე ფეხზეც უნდა მოვხსოვოთ 18 თვალი და შევხვდებით შემდეგ ერთმანეთს. მოვხსოვეთ მეორე ფეხზეც 18 თვალი, მივედით ჯაჭვთან და მოვხსოვოთ 1 თვალი, მეორე თვალი,
და მესამე თვალი. ჩვენ დავამთავრეთ 22 რიგის ქსოვა, მოვხსოვეთ 22 რიგში 42 თვალი და 22 რიგიდან 35 რიგის ჩათვლით, ანუ სულ 8 რიგი უნდა მოვხსოვოთ ჩვენ 42 თვალი. ნახეთ, აი სწორედ ეხლა გამოგადგებათ მარკერი, რო ჩავამაგრეთ ჩვენ 27 რიგში და ეს მარკერი გაგიადვილებთ რიგების თვლას. მარკერი სადაც არის დამაგრებული არის 27 და შემდეგ 22 რიგი. ჩვენ მოვხსოვეთ უკვე 8 რიგი, ანუ 28 რიგიდან 35 რიგის ჩათვლით გარშემო 42 თვალი და ესე გამოიყურება ჩვენი მოქსოვილი დეტალი. გადავდივართ 36 რიგზე და ვიწყებთ რიგის ქსოვას. ეს 1 თვალი, შემდეგ 2, შემდეგ 3, შემდეგ 4, შემდეგ 5 და ვაკეთებთ კლებას, ანუ 2 თვალიდან ამოყვავს 1 თვალი. 36 რიგში ჩვენ ვხსოვთ 5 თვალი კლება და ამას ვიმეორებთ 6 ჯერ. დარწმუნებული ვარ, დამოუკიდებლად ამ რიგის მოხსოვა არ გაგიჭირდებათ. დავასრულეთ 36 რიგის ქსოვა და ნახეთ, მე ვაპირებ შევცვალო თეთრი ფერის ძაფი მაისურის ფერის ძაფით და ამ ეტაპზე უნდა შევცვალო ძაფის ფერი. თუ თქვენ აპირებთ, რომ ქვედა საცვალი და მაისური ერთი და იგივე ფერით მოგხსოვოთ, ისე როგორც მე წინა თოჯინაზე მაქვს მოგხსოვილი, მაშინ თქვენ პირდაპირ შეგიძლიათ გააგრძელოთ ქსოვა და ძაფი არ შეცვალოთ. შემომაქვს მაისურის ფერის ძაფი და შევცვალოთ შემოჩნევლად ძაფის ფერი. ნახეთ, წინა რიგის გამოხსოვილ თვალს აქ ბოლოში 2 თვალი, ჩავდივართ ყაისნახით ამ ორ თვალში, გამოვდებთ ახალ ძაფს ყაისნახს და გამოგვაქვს მარყუჟი. ესე შემოვიყვანეთ ჩვენ ახალი ფერის ძაფი ქსოვაში და გადავდივართ ახლა ჩვენ 37 რიგზე. ვხსოვთ 1 თვალი, 2, შეგვიძლია უკვე გამოვქაჩოთ წინა სამუშაო ძაფი და ჩავამაგრეთ ესე ახალი ძაფი. ვაგრძელებთ ქსოვას. ვხსოვთ ახლა კლებას, 2 თვალიდან ამოვიყვანოთ 1 თვალი და ვიწყებთ კომბინაციის ქსოვას. კომბინაცია არის 4 თვალი კლება და ეს უნდა გავიმეოროთ 5 ჯერ. ეს მეორე თვალი, შემდეგ მესამე თვალი, შემდეგ მეოთხე თვალი და ვაკეთებთ კლებას. 2 თვალიდან ამოყვავს 1 თვალი. როგორც გითხარით, კომბინაციას 4 თვალი კლება ვიმეორებთ 5 ჯერ და შევხვდებით რიგის ბოლოს ერთმანეთს. ვასრულებთ 37 რიგის ქსოვას და დაგვრჩა ბოლო 2 თვალი ამოსაქსოვი რიგში. ვხსოვთ 1 თვალი, შემდეგ მეორე თვალი და მოვამთავრეთ 37 რიგის ქსოვა. და რიგის ბოლოს ჩვენ გვაქვს 30 თვალი. ჩვენ ამ ეტაპზე ვაჩერებთ ტანის ქსოვას, რადგან 38 რიგში ჩვენ ტანს უნდა შევაქსოვოთ ქვედაბოლო. ქვედაბოლო, როგორც გითხარით, იქსოვება ცალკე დეტალი და შემდეგ შეექსოვება ტანს. ამ ეტაპზე გემშვიდობებით, შევხვდებით სულ მალე ერთმანეთს და მოვხსოვთ შემდეგ ვიდეო გაკვეთილზე ქვედაბოლოს. თქვენ კი თუ მოგწონთ ჩემი ვიდეო გაკვეთილები და თქვენთვის სასარგებლოა, აუცილებლად გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო, მე კი დროებით გემშვიდობებით.